რამის ხوار დაამატებ? ტურიზმები არიან და ხო. აი 90-იანი წლებია რა. ა საჭმელი არა, სასმელი არა, დენი არა, შუქი არა, საწყალი არა, არაფერი და გაზი არა და მოკლედ ის ნახევრად გასული ბატიბუძე არიან, მოკლედ არაფერი საჭმელი არ არის რა. რა ვქნათო ერთ სახლში და გაყიდეს, აი თხავიყიდოთო რა. და ძემაინც გვექნებაო რომ გადავრჩეთო რა. იყიდეს თხა. ხო და დილას ერთი ძმა გამოწუწნის ამ ზუსტად მეორე დილას მეორე ძმა ამეს რა ას გადანაწილებული აქვს რა დილა შუა დღე საღამოს ჩამოხმა იგრიგობი ჩამოხმა ეს თხა ჩამოხმა მე ვიღუპეთო სახლი არო კარი თხა გიკვდებაო ზა მიიღვანეს ვეტექიმთან და გვიშველეო რა გიკვდებაო რა ესა ჩვენი სარჩო მთლიანად არეთი არაფერი აღარა გვაქო და რა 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 შოვითო და რა არაფერიო დილას შემი ძმა გამოწო საღამოს მე გამოწო და რძე ბიჭო, ძიზა თუ გინდა და დედალი ვერ იყინე თქვენ დავაკეთე. დედალი გეყიდა თქვენი დედავაკეთე. გადასარევი, შენიერი ბიჭები ხართ, მომძაცხ ჩემთან, მოდი თაგერ. ძალიან დიდი მადლობა, მოდი ერთი აქედან, ერთი იქიდან, შემოგევლოთ ჩემი თავი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, ჩვენი ძირფასი ტელემაყურებლის გამხიარულებისთვის.